ძალიან მალე, ძალიან ჩქარობს. საქმიანი შორიგზა, მოსალაპარაკებლად წასვლა საქმიან გზაზე, ბიზნეს მოლაპარაკება, თან მარტო არ არის, ეს არის პარტნიორთან, მეგობართან ერთად გამგზავრება და იქიდან ბრუნდებით ხელშეკრულება, ხელმოწერილი და ეს არის გრძელვადიანი სტაბილური ბიზნეს გარიგება, რომელიც საკმაოდ დიდხანს გაგრძელდება, აი წლები გრძელდება ეს საქმე ძალიან კარგად, ძალიან დიდი ღმერთის წყალობით და პრობლემების გარეშე, აი არაჩვეულებრივი მოლაპარაკება, რაც ძალიან კარგ შემოსავალს წამოიღებს, სტაბილურს, რაც მთავარია. პრობლემა, ძლიერი პრობლემა, რომელიც იყო, დასრულებულია ეს პრობლემა და დიდი ტრანსფორმაცია ხდება ზუსტად აი ამ მოლაპარაკებით. ეს საპირწონეთ იმ დანაკარგებისა, რაც იყო, საპირწონეთ ეს მოლაპარაკება წამოიღებს ძალიან დიდ შედეგებს. ძალიან დიდ თანხებზეა აქ ლაპარაკი, რასაც ვხედავ. ერთჯერადი გზა არ არის, ეტაპობრივად მოგიწევთ ხოლმე, შორ მანძილზე, ასე ვთქვათ, გადაადგილება აუცილებლად და ძალიან გაძლიერებულს გხედავთ, აი ნახეთ როგორ ხართ თქვენ საქმეში, ასე ვთქვათ, მეფესავით ძლიერი, იმ მეფესავით საკუთარი ბეჭედი რო აქვს და საკუთარი, აი მეფე რატოა ძლიერი, მის ნებას ემორჩილება ყველა ყველაფერი და ყველაფერი ისეა, როგორც მას უნდა. დიდი ღმერთის წყალობა დგას ამ თქვენ საქმიანობას, ამ თქვენს გამარჯვებას, წარმატებას კარიერაში და ძალიან დიდი იღბალი. ძალიან დიდი იღბალი, ასე ვთქვათ, ფული მოდის და მოდის, როგორც ზღვაში თევზი, ისე მოდის ფული. აი სულ გზაზე იქნებით, არ ვიცი რა არის ეს საქმე, სულ იქნებით გზაზე. ძალიან ხშირად მოგიწევთ წასვლა, წამოსვლა და მოლაპარაკება. ასევე ვხედავ ვიღაც ქალთან უსიამოვნო საუბარს და ლაპარაკს ქალთან დაკავშირებით, აი ერთადერთი რაც არის უსიამოვნო, ამას ვხედავ. ასევე ვხედავ ილუზიებიდან განთავისუფლებას და ზუსტად იცით რა არის ტყუილი მოლოდინი, რა არის რეალობა და აი ეს საქმე, აი შორ გზაზე ეს არ არის საქართველო, აი ფარგლებს გარეთ. ეს არ არის სხვა ქალაქი. ანუ ეს არის შორ გზაზე წასვლა, მოლაპარაკება, გრანდიოზული მოლაპარაკება და თქვენი ენერგია თვითონ არის ფულის სახლში. ფულის ენერგია პორტალი გეხსნებათ. იქნება სხვა საქმეებიც, არ არის ეს ერთადერთი საქმიანობა თან. ასევე ვხედავ სხვა ქალს, რომელიც ძალიან ჭკვიანია და სხვათა შორის თქვენი ენერგიები ძალიან კარგად არის ერთმანეთთან. მე არ ვიცი ეს საქმიანი პარტნიორია ეს ქალი თუ სახლში არსებული, ასე ვთქვათ, ქალი, რომელიც ძალიან კარგ ენერგიებს გაწვდით. მაგრამ აი ორ ქალს ვხედავ აქ, ერთთან უსიამოვნო ლაპარაკი და ჩახსნა ამ ადამიანის, მეორესთან პირიქით ძალიან ისეთი ჭკვიანი და გაწონასწორებული ქალია. ისევ საქმეს უნდა მივუბრუნდე, ვერ ვხედავ, რომ ეს არის ერთადერთი საქმე, რაზეც ვილაპარაკე. არის კიდე, აი ნახეთ, არის კიდე ემოციურად, აი ემოციურად გაყვა თითქოს თქვენი გული, რაღაცა თემები, საქმიანი თემები დაიბლოკა, გაჩერდა და ა ბატონო მისი გასაღები გიჭირავთ და აღებთ ამ თემებს. ანუ მარტო ერთ საქმეს ვერ ვხედავ, მინიმუმ ორი ან მეტი, ასე ვთქვათ, საქმიანობა, მაგრამ ეს არის, არ ვიცი, შემიძლია ვთქვა, რომ ფულის საჭრელი დაზგა მოგაქვთ იქიდან, ეს ხუმრობით ცხადია. ძალიან სანდო და კარგი პარტნიორია, მომწონს და დიდი მიზნებისკენ მიდიხართ. არ ჩერდებით ერთ ადგილას, მწვერვალისკენ მიდიხართ და მიდიხართ. რა პრობლემაც იყო, სხვათა შორის ენერგიაზე ძალიან ბევრი რამეა დამოკიდებული. ასევე ვხედავ, რომ იყო რაღაცა ენერგეტიკული ჩარევებიც, მაგრამ ყველაფერი წასულია და გაწმენდილია. აი ნახეთ ამ პრობლემებს, როგორი ნათელი დგას, როგორი მზეა დგას, როგორი გამართლება აქვს და ეს გამართლება იქნება სტაბილური, ძალიან, ძალიან სტაბილური.. გემშვიდობებით. შემდეგ ვიდეომდე.